ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ თანხები ძალიან ბევრი იქნება და უფრო მასშტაბური იქნება პროექტები. აი ამ მოძრაობიდან ვიყავი მარნეულში, აქაც ნორიოში და ანუ ეს მუშა რეჟიმი გქონდა საქართველოს. ბატონო, სადაც ჩვენ თანხას გამოყოფილია, მაგრამ ვართ ადგილის ყველა. აი ესეთი კარგი პირობები გქონდა, რომ ვეღარ ვიტებ ბავშვებს ბაღში, იმდენი განცხადება არის შემოსული და მადლობას გითხრით. საქმე არის ის, რაც თქვენ გაწუხებთ და ჩვენ ვართ ადგილობრივი და რეგიონის ხელმძღვანელობა, რომელსაც აქვს პატივი ემსახუროს ამ ხალხს. ხელმძღვანელობასთან გავდივარ ამ პრობლემებს, რაც კეთდება, კეთდება ადგილობრივი ბიუჯეტით, კეთდება ცენტრალური მთავრობის დაფინანსებით. მეორე ნოვოგიტი. ეს დავი, ეს დავი. ანუ ადეთი სიყვნის. კიდე ანუ რა რეზერვ არის კიდევ არის გარკვეული საჭიროებები უკვე გათვალისწინებული 2019-21 წლის სამოქმედო გეგმაში, მაგრამ არის მოსახლეობიდან დასმული ძალიან წვავეთ და პრიორიტეტულად განსაზღვრული საჭიროებები, რომლებსაც ჩვენ გადავხედავთ და გადავალაგებთ იმისთვის, რომ უფრო დროული რეაგირებები მოყვეს და ძალიან პროდუქტიულია და ძალიან საჭიროა ჩვენთვის სასარგებლოა ამ ინფორმაციის გაცვლა.